Քարթոլի ստուդենտობა ბოლო პერიოდში თითქმის ყველა სფეროში აქტიურია. Սոցիալური და პოლიტიკური თემებიდან დაწყებული კულტურული ღონისძიებებით დამთავრებული. Ამჟამად ჩვენი ყურადღების არეალში სახელმწიფო უნივერსიტეტში ჩატარებული გამოფენა მოექცა. ახალგაზრდა მხატვარმა გიორგი მაღრაძემ თავისი ნამუშევრები დღის შუქზე საქველმოქმედო მიზნებით გამოიტანა. გამოფენა მოიცავს 35 ნამუშევარს, ძირითადად მასალები არის აკრილი და ზეთი. მოიცავს ნატურმორტებსაც, კომპოზიციებსაც, პორტრეტებს. მაგრამ ძირითადად პორტრეტების გამოფენა არის. ატარებს საქველმოქმედო ხასიათს და შემოსული თანხა გადაირიცხება ფონდ საბაში. გამოფენა რამდენიმე საათს გაგრძელდა. მისი მიზანი ბავშვების დახმარება გახლდათ. საღამოდან შემოსული თანხა მთლიანად უსახლკარო პატარების ფონდში გადაირიცხება. ფათაშორის ბოლო პერიოდში უფრო ხშირად არის ასეთი გამოფენები და დღევანდელი დღესაც დაემთხვა ვამაყობ მისი ჩემი მაგაცია, ჩემი მეგობარი და მისი პირველი პერსონალური გამოფენა. გამოფენაზე 30-ზე მეტი ნახატი იყო თავმოყრილი. ყველაზე დიდი ინტერესი მაინც საპროტესტო აქციის სურათმა გამოიწვია. ის 26 მაისის მოვლენებით აშთაგონებული. აიგივებენ ამ ნახატს როგორც უკრაინაში მომხდარ მოვლენებთან, მაგრამ ეს არის ქართულ რეალობასთან კავშირში 26 მაისის მოვლენა არის ასახული და ამ ნახატს ქვია უბრალოდ გვახსოვდეს. კარგი გარემოა იმისთვის, რომ ეს ნახატები აქ იყოს გამოფენილი, მოვიდეს დამთვალიერებელი და დაათვალიეროს და თქვენ თანაც ნახავთ, რომ თითოეული ნამუშევარი იმდენად პროფესიონალურად არის შესრულებული, რომ უკმაყოფილო ნამდვილად არ წავა არც ერთი. სტუდენტები საზოგადოების ერთ-ერთ ყველაზე აქტიურ ნაწილს წარმოადგენენ. ასე იყო ათეულობით წლის წინ და ასეა ახლაც. სახელმწიფო უნივერსიტეტის კარიკი მსგავსი ღონისძიებებისთვის ყოველთვის ღიაა.